2017 წლის განმავლობაში ფოთის ნავსად გურში საკონტეინერო გადაზიდვები წინა წელთან შედარებით 16.45%-ით გაიზარდა. Ამ შესახებ ინფორმაციას ნავსადგურის მართველი კომპანია APM Terminals ფოთი აურცელებს. Ამასთან 2017 წელს ფოთის საზღვაო ნავსადგურმა 6.600.000 ტონა ტვირთი გადაამუშავა, რაც 2016 წლის მონაცემებთან შედარებით 7.7%-ით მეტია. კომპანიის ინფორმაციით ფოთის საზღვაო ნავსადგური ყველაზე დიდი ნავსადგურია საქართველოში. ნავსადგურში სულ 15 ნავმისადგომია, რომელთა მთლიანი სიგრძე 2900 მეტრს შეადგენს, სადაც 20-ზე მეტი საპორტო ამწია განლაგებული.